საკითხზე და რა თქმა უნდა ეს არის გასული არჩევნების შემდეგ და საინტერესოა როგორ შეაფასებს პრემიერ-მინისტრი ქვეყანაში დამდგარ რეალობას. და ასევე რა თქმა უნდა ვისაუბროთ იმ კრიტიკაზე, რომელიც გვესმის ხელისუფლების ოპონენტების მხრიდან. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. გილოცავთ ასეთ დამაჯერებელ გამარჯვებას, რომ ქართულმა ხალხმა მეოთხევადით აადო ქართულ ოცნებას ქვეყნის მართვა. თქვენ როგორ აფასებთ ამ არჩევანს, იმ რეალობას, რომლის წინაშეც ახლავართ და ცხადია ოპონენტების პოზიციებზეც. მადლობა მილოცვის მიესალმებით ტელემაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები, გადამწყვეტი არჩევნები შედგა საქართველოში. ამასაც ჩვენ საუბრობდით, რა თქმა უნდა, წინასაარჩევნო პერიოდშიც და რა თქმა უნდა, შედეგი არის ისეთი, რომელიც არის უალტერნატივო ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარებისთვის. ჩვენ მოვიპოვეთ ძალიან დამაჯერებელი გამარჯვება 1,100,000-მა ჩვენმა თანამოქალაქემ ხარი დაუჭირა ქართულ ოცნებას და იმ გეგმას, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ ქართულ საზოგადოებას და იყო ერთგვარი რეფერენდუმი, სადაც წყდებოდა ომისა და მშვიდობის ბედი და საბოლოო ჯამში ხალხმა არჩევანი გააკეთა მშვიდობის სასარგებლოდ და მშვიდობა არის, რა თქმა უნდა, განვითარების მთავარი პირობა და საბოლოო ჯამში ეს არჩევანი უზრუნველყოფს სწორედ ქვეყნის მშვიდობიან, გრძელვადიან, სტაბილურ განვითარებას. ამას არ ქონდა არავითარი ალტერნატივა, ამას კიდევ ერთხელ ვიტყვი, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მადლობა უნდა გადავახადოთ ჩვენ ამ მომრჩეველს, რომელმაც კიდევ ერთხელ ძალიან სწორად შეაფასა ყველაფერი და გააკეთა სწორედ რაციონალური არჩევანი. ჩვენ ამბობთ ხოლმე, რომ გასული 4 წლის განმავლობაში, როცა ვითარება იყო საკმაოდ რთული, ჩვენ ყოველთვის გრძნობდით ხალხის თანადგომას და ეს იყო მთავარი მიზეზი, რატომაც ჩვენ მოახერხეთ ურთულესი პროცესების ღირსეულად გავლა, რომ არა ხალხის თანადგომა და რომ არა ხალხის გამოცდილება და ბრძნული გადაწყვეტილებები, რა თქმა უნდა, მარტო ხელისუფლება ამას ვერ შეძლებდა. ამ შემთხვევაშიც ხალხი დადგა სწორი გადაწყვეტილების მხარეს და ეს უზრუნველყოფს სწორედ ჩვენი ქვეყნის მშვიდობიან და გრძელვადიან სტაბილურ განვითარებას. ხალხის არჩევანი ცნობილია, 5 პარტია იქნება პარლამენტში, თუმცა 4 ოპოზიციური პარტია ამბობს, რომ არ ინდობა არჩევნების შედეგებს, შედეგები გაყალბდა, საუბრობენ ბევრ ვერსიაზე, მათ შორის არის კარუსელის ვერსია, ერთი ადამიანი 17-ჯერ აძლევდა ხმასო და ასევე ხმის მიცემის ფარულობა იყო დარღვეული. და ბევრი სხვა არგუმენტიც არის, მაგრამ ზოგადად რას უპასუხებთ ოპონენტების კრიტიკას, რომლებიც შედეგებს არ აღიარებენ? რაც შეეხება არჩევნების დელეგიტიმაციის ცდილობას, ამას აქვს ერთი მარტივი მიზეზი, თქვენ ეთერშიც გქონდა საუბარი ამ თემაზე. არ შეიძლება ასე უხეშად ატყუებდე ხალხს და მათ შორის საკუთარ ამორჩევლს, იმიტომ რომ მე გიწევს არჩევნების დღეს, არჩევნების მეორე დღეს თვალებში ჩახედოს საკუთარ მხარდამჭერებს. ხომ ეუბნებოდი, რომ ქართული ოცნების მხარდაჭერა სალომე ზურაბიშვილი ამბობდა, რომ მხარდაჭერა იყო 25%, ცოტა უფრო, ასე ვთქვათ, მაღალ შედეგებს წინასწარმეტყველებდა ჩვენთვის ოპოზიცია, ისინი ამბობდნენ 30-35 და ასე შემდეგ. ხო, როცა ასე ატყუებ, მათ სინამდვილეში თუნ ძალიან კარგად იცოდნენ, როგორი იყო საერთო სურათი. ხო, როცა ასე ატყუებ საკუთარ ამორჩეველს, მერე გიწევს თავის მართლება და თავის მართლების ერთადერთი საშუალება ამ შემთხვევაში მათთვის არის ის, რომ უნდა ისაუბრონ არარსებულ გაყალბებაზე. სინამდვილეში არავითარი არც ფაქტი, არც მინიშნება იმასთან დაკავშირებით, რომ რაიმე არათუ გაყალბებაზეა საუბარი, რაიმე არსებითი ხარვეზი შეიძლება ყოფილიყო დადგენილი ამ არჩევნებში რეალურად არ არსებობს. მე სპეციალურად წამოვიღე ისვედი ითვლება უცხოური დაფინანსებით მოქმედ მთავარ ადგილობრივ სადამკვირვებლო ორგანიზაციად. ხო, დავანებოთ თავი ამ ორგანიზაციის რეპუტაციას, ხო? და ვიცით, რომ ისინი არიან მიგერძოებული და ისინი არ მალობდნენ საკუთარ მიგერძოებას, მათ შორის კონკრეტული პარტიების სასარგებლოდ. აქ დევს ისვედი საბოლოო ანგარიში, რომელიც მოიცავს წინასაარჩევნო პერიოდს და რომელიც მოიცავს არჩევნების დღეს. წინასაარჩევნო პერიოდთან დაკავშირებით რეალურად ვერაფერი არსებითი ვერ უწერიათ, ზოგადად უწერიათ, რომ მართული პარტია სარგებლობდა მნიშვნელოვანი უპირატესობით სახელმწიფო რესურსს და ამ შემდეგ. რაც შეეხება სახელმწიფო რესურსს, ადმინისტრაციულ რესურსს, აქ ერთი საინტერესო დეტალია. წალენჯიხაში მოგეხსენებათ, ადმინისტრაციული რესურსი არის ოპოზიციის ხარეს. და თქვენ თუ ნახავთ წალენჯიხას, წალენჯიხაში მივიღეთ 48%-ზე მეტი
და თუ შეადარებთ გარშემო მუნიციპალიტეტებს ამ შედეგს, ზუსტად მიყვება იმ თანაფარდობას, რაც ჰქონდა წინა არჩევნებზე. ანუ ეს მარტივი ფაქტია, ან წალენჯიხის შემთხვევა. მიუთითებს იმაზე, რომ ადმინისტრაციულ რესურსს არავითარი გავლენა არ ქონია საბოლოო ჯამში არჩევნების შედეგებზე. რა სხვაობაც იყო მაგალითად წინა არჩევნებზე წალენჯიხასა და ჩხოროწყუს შორის მეზობელ მუნიციპალიტეტს რო შევადაროთ, იგივე სხვაობა არის ამ შემთხვევაში წალენჯიხასა და ჩხოროწყუს შორის და შეგვიძლია გავყვეთ სხვა მუნიციპალიტეტებს. ანუ რეალურად ეს არის უტყუარი მტკიცებულება იმისა, რომ არავითარი ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას ადგილი არ ქონია და მით უმეტეს არავითარი არც არსებითი და არც არაარსებითი გავლენა არ ქონია ადმინისტრაციულ რესურსს არჩევნების შედეგებზე. ნუ ადმინისტრაციულ რესურსში გულისხმობენ რას, რომ რატომ მონაწილეობდნენ მერები საარჩევნო პროცესებში. ნუ მერი არის პოლიტიკური თანამდებობის პირი და მერის მონაწილეობა არჩევნებში არის არა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, არამედ პოლიტიკური რესურსის გამოყენება, რაც ნებისმიერ არჩევნებს, რა თქმა უნდა, თან უნდა ახდეს და საუბრობენ იმაზე, რომ Facebook-ის პოსტების გადაზიარება ხდებოდა და ლაიქება ხდებოდა და ეს არის თორმე ადმინისტრაციული რესურსის. ძირითადი შენიშვნები სწორედ სოციალურ ქსელს ეხებოდა წინასწარ. ხო, ნუ მეტი არაფერი ადმინისტრაციული რესურსზე არ იყო, მოხდა გარკვეული ეკონომიკური და ინფრასტრუქტურული პროგრამების ინიცირება. აქ საუბარი ალბათ საარჩევნო პროგრამის წარდგენას. ეთყობა საარჩევნო პროგრამა არ უნდა წარგვიდგინოს, სხვა არავითარი პროგრამის ინიცირება ჩვენი მხრიდან არ მოხდარა. წარვადგენთ ჩვენ საარჩევნო პროგრამა, რომელიც მოიცავდა 4 წლიან გეგმებს და რა თქმა უნდა აქ საუბარი იყო მათ შორის ინფრასტრუქტურის სფეროში პროექტების ინიცირებაზე და ასე შემდეგ. საჯარო მოხელეთა მონაწილეობა სააგიტაციო ღონისძიებებში. ხა წარმოიდგინეთ როგორ არის საქმე, ხო? ჩვენი მხარდაჭერა იყო საბოლოო ჯამში 54% და დაახლოებით ხო იგივეა ჩვენი მხარდაჭერა საჯარო სამსახურებშიც, ხო? საჯარო მოსამსახურეებიც რომ მონაწილეობდნენ მაგალითად ჩვენ შეკრებებში ან სხვა ღონისძიებებში. ეს რატო არის დავუშვათ იმ რაღაც უპირატესობით სარგებლობა მართველი პარტიის მხრიდან. ნუ არსად არავითარი მტკიცებულება არ არსებობს. აქ საინტერესო რა არის? არის ორი სხვადასხვა აბზაცი ერთ გვერდზე და ზევით აქვს საუბარი პირადობის მოწმობის ჩამორთმევაზე მტკიცებითი ფორმით და ქვევით დამატებული აქვს სიტყვა სავარაუდო. ანუ არავითარი მტკიცებულება ამასთან დაკავშირებით არ არსებობს. SNG-ები ამტკიცებენ იმას, რომ დაირღვა ხმის ფარულობა, რომ შესაძლებელი იყო არჩევანი, რომელსაც მოქალაქეები აფიქსირებენ, უცხო თვალის მიერ იქ ვინც იმყოფებოდა, სხვა ადამიანების მიერ ყოფილიყო დაფიქსირებული. ისინი ამტკიცებენ, რომ ეს იყო მასობრივი და შესაბამისად უბნები უნდა გაუქმდეს და საუბარია თითქმის ყველა ელექტრონულ უბანზე. ახლა გეტყვით ხმის ფარულობაზე რა უწერია ისვეს თავის საბოლოო ანგარიში. ესე იგი ხმის ფარულობის, გენჭისყრის ფარულობის დარღვევა, ან დაცული არ იყო გენჭისყრის ფარულობა, ასე წერია. ეს რამ დაფიქსირდა უბნების 9%-ზე. ანუ 1000 უბანზე აგვირდებოდნენ ისინი არჩევნებს და აქედან დაახლოებით 90 უბანზე დააფიქსირეს მათ ხმის ფარულობის დარღვევა. ეხლა ნახეთ რა არის მნიშვნელოვანი. 700.000 ამომრჩეველს მოიცავს დაახლოებით 1000 უბანი, ხო? ანუ რო გადავიანგარიშოთ, აქტიურ ამომრჩეველზე მაქვს საუბარი. ამ რა ქვია 1000 უბანზე ხმა მისცა 700.000-მა დაახლოებით ოხეშად ამორჩეველმა. ახლა ხო გაინტერესებთ რამდენია ეს ტოტალური დარღვევა ხმის მიცემის ფარულობის. თან მე შეგახსენებთ რომ ამას აგვერდებოდა თითო საარჩევნო უბანზე მარტო 8 კომისიის წევრი და საშუალოდ ამდენივე დამკვირვებელი ამის ზევიდან, მათ შორის NGO-ები, ტელევიზიები და რა ვიცი, ყველა იქ იყო, ხო? ეხლა რამდენი 700.000-დან ხმის ფარულობის, რამდენი შემთხვევა დარღვევის, რამდენიმე შემთხვევა დააფიქსირა ისვეთმა. აი რამდენი შეიძლება იყოს, ხო? ნუ 1000 2000 პროგრამა. ვარაუდობთ, რომ თუ 6%-ია საკმაოდ დიდი რიცხვი უნდა იყოს, არა? ხმის მიცემის ფარულობის დარღვევის 25 შემთხვევა უწერიათ. 25 შემთხვევა. მანამდე 9% საიდან გამოიყურეს. ეს ნამდვილად ისვეთის ანგარიშია, პირდაპირ ამოიბრძვილია ისვეთის გვერდიდან, ხო? ახლა იკვლევენ ქაღალდის სისქეს, ფლომასტერის შემადგენლობას, რას ფიქრობთ? არაფერი 25 შემთხვევა დაადგინეს ხმის თან ეს ნუ არაკომპეტენტურობაზეც მეტყოლებს. აქ უწერიათ 9%-ზე დაფიქსირდა 9% არის 90 უბანი და აქ ადმოშლი უწერიათ რომ ხმის მიცემის ფარულობის დარღვევის 25 შემთხვევა დააფიქსირეს. მხოლოდ ისვეთის წარმომადგენლებს. დღეს რატომ გახდა ეს მთავარი არგუმენტი მაშინ? თუ ყველაფერი ხელიდან დაუპირისპირდნენ თავიდან აპარატებს, ხო გამოვიდა პია ბატარაია, ნინო ლომჯარია, იკა გიგაური, ეს ადამიანები დაცინოდნენ ადამიანებს, რომლებიც აცხადებდნენ, რომ ID ბარათის ჩიპი შეიცავს ეშმაკის ნიშანს, ხეცის ნიშანს, როგორც არის, მათ დაცინოდნენ. და საბოლოო ჯამში ახლა ამტკიცებენ, რომ ეშმაკი იყო ჩაბუდებული.
ხმის მიცემის აპარატებში თან ეშმაკი როგორი. აი ეს exit poll-ებს რო შევადაროთ. მონაცემები ხო 8-ს და ედისონის და მეორე რა იყო ამასოს თავი არგუმენტი იყო პირველი დღეს. საინტერესო რა არის. ანუ ეს ეშმაკი რას აკეთებდა, რომელიც იჯდა ხმის მიცემის აპარატში. მარტო იმას კი არ უმატებდა ქართულ ოცნებას ხმებს მიზანმიმართულად, ხმებს აკლებდა მარტო აცმოძრაობას და ახალს, არ აკლებდა გახარიას და ლელოს და მიზანმიმართულად ამათვის გამოკლებული ხმები გადაქონდა ამ ეშმაკს, რომელიც ჩიპში იყო ჩაბუდებული, გადაქონდა ქართულ ოცნებაზე. ხო, ნუ ასეთ სიგიჟეს ამტკიცებენ, ნუ საოცრებაა, ხო, ნუ 1000 სისულელე მოვისმინეთ ჩვენ ამ დღეების განმავლობაში. ნუ ზოგიერთი საერთოდ კომიკური იყო, ესეც კომიკურია, ხო, როცა გამოდის ეს. ნუ მაჩვენს იყო ამორჩევლის ღიმილი დაშინების მცდელობა. ბეჭდების ძანებელი ქალბატონი, რომელიც ღიმილი ჭიშის სარსემდა, მისულ ამორჩევას. ნუ არ ვიცი, საოცრება ახლა ამაზე საუბარი, მაგრამ ნუ კიდე ცოტა უფრო სერიოზულად ვისაუბრებთ, აი ნახეთ 25 შემთხვევა ფარულობის დარღვევის და ამაზე მე საუბარია რომ თურმე ყველაობანი უნდა საუბრდეს ეს გამოცხადა საერთოდ თავის შედეგებს. რა თქმა უნდა არ კიდე ერთხელ ვიტყვი რომ რა არის ის სპივიტი რომელიც რევოლუციამდე არ მიგვიყვანს ხო ანუ ასეთია მიდგომა მარტო იმ შემთხვევაში აქვს ფასი პივიტის გამოქვეყნებას თუ არის გაყალბებული და თუ მან შეიძლება საფუძველი დაუდოს რევოლუციურ პროცესებს ასე მოხდა წინა შემთხვევაში ახლა როცა დაამთხვიეს კეთილინებას და ვეღარ გააყალბეს პივიტის მონაცემები უკვე აღარ უნდათ პივიტის გამოქვეყნება იმისათვის რომ ლეგიტიმურ არჩევნებს არ დაარქვან ის სახელი რომელიც მას უნდა ერქვას. სხვა შემთხვევებში რაც შეეხება ბიულეტენების ჯერ მანამდე უწერიათ განზოგადებულად თავში ჩაყრა და რაღაც მრავალჯერადი ხმის მიცემის არაერთ შემთხვევა და შემდეგ იყო ორი შემთხვევა აქედან პირველივეზე რაც შეეხებოდა ქართული ოცნების წარმომადგენელს მაშინვე აღიძრა სისხლის სამართლის საქმე პირი მიეცა მაშინვე პასუხისმგებლობაში მოხდა პირის დაკავება ეს მოხდა დღეს თუ გუშინ აღარ მახსოვს და მყისიერად დაიხურა შესაბამისი არჩევნობა მყისიერი იყო რეაგირება ერთადერთი შემთხვევა და მეორე შემთხვევას რაც შეეხება პირს რომელიც ასე ვთქვათ იდენტიფიცირებაც მოხდა ხელში ეჭირა ლელოს ასე ვთქვათ ნომრით მონიშნული ბიულეტენები. ანუ ორი შემთხვევა იყო სულ. მეორე შემთხვევაში ამ პირს ეჭირა შესაბამისი ბიულეტენები. მრავალჯერად ხმის მიცემის შემთხვევა 4. ანუ თავში უწერიათ განზოგადებულად საშინელება მოხდა 4 ასეთი შემთხვევა დააფიქსირეს, როცა ერთმა ადამიანმა ორჯერ სცადა ხმის მიცემა და ესეც აღკვეთილი იქნა. თან იქ იმაზე კი არ არის საუბარი რომ მიცა ხმა. აღკვეთილი რა თქმა უნდა ეს არ ჩაითვალა. მარკერების პროცედურა იქ მასობრივად ხდებოდა დარღვევა, ამას ამბობდა ოპოზიცია. 16 შემთხვევა დააფიქსირეს სულ 1000 უბანზე. ანუ 700.000-მა 700.000 ამორჩევლიდან 16 შემთხვევაში ან დაავიწყდა ასე ვთქვათ კომისიის წევრს მარკირების სითხის დასხმა ან არ მიანათა აპარატი და შემდეგ 16 შემთხვევა იყო 700.000-დან და აქ საუბრობენ რაღაცა ტოტალურ პრობლემებზე. ხმის მიცემის ფარულობა, ხო? ანუ ამაზე იყო მთელი ამბავი რაღაც. ესეც თქვით რომ 25 შემთხვევა. დამკვირვებლის უფლების შეზღუდვა უბნიდან გაძევა 11 შემთხვევა. ახლა როგორ იქცეოდნენ დამკვირვებლები? ამას საზოგადოება ხედავდა, ხო, ტელევიზიით გადაიცემოდა ეს ყველაფერი. 1000 უბნიდან 11 შემთხვევა იყო მხოლოდ დამკვირვებლის გაძევების. ოღონდ აქ დაგვირებული კი არ არის იქ რა საკეთებდა ეს დამკვირვებელი, იკუთვნოდა თუ არა გაძევება და ეს შემდეგ მსგავსი არაფერი არ არის დამკვირვებული. ერთზე მეტი ბიულეტენის გადაცემის 16 შემთხვევა. 16 ჯერ გადაყვა რეგისტრატორს ბიულეტენი 16 ჯერ 700.000 ამორჩევლიდან. ხო, თან ყველა აკვირდება ამას, არ მეკითხეთ კომისიის წევრი არის 8, ერთი ამდენი არის დამკვირვებელი და 700.000 შემთხვევიდან მხოლოდ 16 ასეთი ხარვეზი დააფიქსირეს. გადასატანხმოთან დაკავშირებული 14 შემთხვევა დამკვირვებელი არ არის. რა იგულისხმება? აპარატებზე იყო 8 შემთხვევაში მხოლოდ პრობლემა, ტექნიკური პრობლემები, უბნის მოწყობასთან რაღაც სწორად არ დადგეს 5 შემთხვევა იყო ასეთი, არასათანადო დოკუმენტით ხმის მიცემის 4 შემთხვევა 700.000-დან დაადგინეს 4 შემთხვევა. აქედან ეს როდესაც აღრიცხულია საჩივარი, ხო, ეს ფაქტი ნიშნავს რომ ეს აღიკვეთა ეს მცდელობა და მარჩეთ, როდესაც მოხვედრილი ან ჯერ ერთი ანუ 700.000-დან რაღაცა დაადგინეს 25, რაღაცა დაადგინეს 16, რაღაცა დაადგინეს 4 და ყველა შემთხვევა აღიკვეთა, ანუ ყველაფერზე რეაგირება იყო თან. ანუ ერთი რომ რაოდენობა არის მიზერული, რაც მეტყოლებს იმაზე, რომ თლიანობაში არჩევნები გამართულად ჩატარდა და რაც დადგინდა, ისიც აღკვეთილი იქნა, რა თქმა უნდა. თლიანობაში 1000 უბანზე აგვირდებოდნენ
არჩევნებს და მხოლოდ 100 უბანზე უწერიათ 100-ზე მეტი უბანი უწერიათ დაახლოებით 100 უბანზე დაწერა საჩივარი. ანუ 1000-დან 900 უბანზე საჩივარიც კი ვერ დაწერეს. საერთოდ არავითარი საჩივარი არ დაწერილა ისეთი სახით წარიმართებოდა ეს ყველაფერი. ახლა დანარჩენი რაც უწერიათ ეს არის პირთა საეჭვო შეკრება, ანუ გარეთ მობილიზაციაზე იყო საუბარი. ამორჩეულის მობილიზება, სავარაუდო კონტროლი, ანუ ყველაფერი ერთი და იგივე თემა ამორჩეულთა აღრიცხვა. ახლა მას ერთი რამე მინდა გითხრათ საინტერესო დეტალია. ხო ჩვენ ტრენინგი ჩაგვიტარა აირაიმს სხვათა შორის მაშინ სხვათა შორის ისვეთის ხელმძღვანელი დღევანდელი აირაიმში მუშაობდა, სადაც ასწავლეს ჩვენებს ასეთი რაღაცა, ანუ ჩვენს პარტიის წევრებს, ანუ ყველა პარტიას უტარებდნენ ტრენინგებს საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით და ასწავლიდნენ როგორ უნდა მოხდარიყო ამორჩეულის მობილიზება. და ჩვენ სამი კარტაგარი ჩავატარეთ რეალურად ამ საარჩევნო პროცესში. მათ ასწავლებს ჩვენებს რომ უნდა ჩაეტარებინათ 7 კარტაგარი. ამ კარტაგარის დროს უნდა აეკრიფათ მონაცემები თითოეულ ამორჩეულთან დაკავშირებით, 7-ჯერ უნდა მისულიყვნენ მათთან და არჩევნების დღეს ეს ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა ეზრუნათ ამორჩევლის მობილიზებაზე დილიდან. რო არ გამოცხადებოდა ერთხელ მეორედ უნდა დაერეკათ, მესამედ თუ არ მოვიდოდა მესამედად სახში უნდა მიეკითხათ. ამას ასწავლიდა აირაი ჩვენი პარტიის წევრებს, ისე როგორც სხვა პარტიების წარმომადგენლებს და რასაც ასწავლიდნენ ჩვენი პარტიის წევრებს, რაც ჩვეულებრივი ამბავია ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში, ასე ხდება ამორჩევლის მობილიზება. სახელმწიფოებში წერია, რომ ამორჩევლის მობილიზება არის პოლიტიკური პარტიის ერთ-ერთი საკვანძო ფუნქცია. და ამას წერენ ახლა ხარვესად, როცა ვერაფერს ვერ წერენ, საბოლოო ჯამში ამორჩევლის მობილიზება არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ ხარვეზი, რასაც ისინი ადგენენ, რაც არის აბსოლუტური გაუგებრობა და ბოლო თემა, რასაც შევეხებოდი ამ ანგარიშთან დაკავშირებით, ეს არის ამორჩევლის მოსყიდვა და ეს რაღაც უწერიათ, რომ ამორჩევლის უპრეცედენტო მასშტაბის მოსყიდვა მოხდა, ხო? ანუ ეს არის ციტატა დასაწყისში. ეხლა რა არის ეს უპრეცედენტო მასშტაბის მოსყიდვა, როცა ჩავდივართ უკვე დეტალებში, რა დაადგინა ისვედმა და როგორ ახდენს ამის განზოგადებას, ხო? სულ არის 10 შემთხვევა რაც უწერია ანგარიში ისვეთს და ახლა დაახლოებით რა შემთხვევებზია საუბარი. გურჯაანის ოლქი ერთ-ერთი უბანი სამართლიანი არჩევნების დამკვირვებლის მიერ გამოვლენილი იქნა ერთ-ერთი ამორჩევლისთვის 50 ლარის ოდენობით თანხის გადაცემის შემთხვევა. ვინ გადაცა, ვის გადაცა, გადაცა თუ არა, ნუ კაცმა არ იცის. ანუ არის აბსტრაქტული რაღაცა, ახლა თან წარმოიდგინეთ სოფელია, უბანია, ქალაქია, ჩვეულებრივად შეიძლება ამოვარდა სხვათა შორის ეს შემთხვევები, როცა ეწერა და გადავამოწმეთ, იქ ცოლმა-ქმარს მიცა ფული, ძმას მიცა, მეგობარმა მეგობარს, წარმოიდგინეთ, რამხელა მასშტაბზეა საუბარი, 700.000 ამორჩეველი მონაწილეობს არჩევნებში და სადღაც გურჯაანში დაადგინეს, რომ ვიღაცას ფული მიცა, ვინ არიან, ეგეც არ იციან. არაფერი არ იციან, ვინ არის, ვის მიცა ფული რატომ იცა ეს ფული და ეს შემდეგ. ნუ საერთოდ ყველაფერი. ზუსტად იგივე შემთხვევა სავარაუდოდ ქართული ოსნების ერთ-ერთმა კოორდინატორმა იყო თუ არა ჩვენი კოორდინატორი ეს არიციან, ანუ სავარაუდო უწერიათ კენჭისყრის ოთახიდან გამოსულ ამორჩევას 100 ლარის ოდენობით თანხა გადაცა. ნახეთ ვინ გადაცა, ვის გადაცა, არაფერი არ უწერიათ. ნუ ყველგან არის ასეთი აბსტრაქცია. ვიღაცას გადაცა ბენზინის ტალონი რაღაც უბანზე სავარაუდოდ ადგილი ქონდა ალვანში ახმეტის მუნიციპალიტეტის მერის წარმომადგენლის მიერ ამორჩევლისთვის თანხის გადაცემას. ანუ აქ საერთოდ არ არიან ჩაძიებული ამას. ანუ რატო გადაეცა პირის თანხა? ყველა არის ასეთი შემთხვევა და სულ არის 10. ანუ წარმოიდგინეთ ისინი აგვირდებოდნენ 700.000 ამორჩეველს და დაადგინეს 10 შემთხვევა. ოღონდ იქ რა ხდებოდა? თვითონ არ იციან. ანუ აქ ამორჩევლის მოსყიდვა მოხდა თუ სხვა რამე მოხდა, თვითონ არ იციან. და თავში ამას აქვს სათაური ამორჩევლის უპრეცედენტო მასშტაბის მოსყიდვა და მე არის 10 შემთხვევაზე საუბარი და 10-ვე არის სავარაუდო შემთხვევა, სადაც არავითარი მტკიცებულება არ არსებობს ამის, რომ სინამდვილეში რაიმე მოსყიდვა ხდებოდა. ანუ საბოლოო ჯამში ისვეთს თავისივე ანგარიშით აქვს დადგენილი ის, რომ არავითარი სისტემური პრობლემა ამ არჩევნებს არ ქონია. თუმცა მათი განცხადებები არის განსხვავებული. იგივე ხდებოდა 2020 წელს და რა თქმა უნდა ეს არავის მოდით ვისაუბროთ ეუთო ოდირის დასკვნაზე, ხო? დასკვნა იყო კრიტიკული. ჩვენ ხვდებოდით, რომ დაშინებაზე, ხმის მიცემის ფარულობას, დარღვევაზე და სხვა არგუმენტებს, ნუ რა თქმა უნდა, იქ არ თქმულა, რომ არჩევნები გააყალბდა და დემოკრატიულ სტანდარტს არ შეესაბამება, მაგრამ აი ამ დასკვნას იშველიებს ყველა, ვინც ხელისუფლების მისამართით
კრიტიკა, ვისაც ხელისუფლების მისამართით კრიტიკა სურს. რა სიტყოდით ამ ანგარიშზე, რომელიც პრინციპში დღეს გამოქვეყნდა, საბოლოო სახე მომავალში ექნება, მაგრამ რას ეყრდნობა ეს ანგარიშები? ეყრდნობა იმ NGO-ების შეფასებებს, ეყრდნობა ცალკე დამოუკიდებელ შეფასებას და საერთოდ როგორია თქვენი პოზიცია ამ კრიტიკაზე? მთლიანობაში ევთო ოდირის დასკვნა არის დადებითი, რაც შეეხება კრიტიკულ ნაწილს. კრიტიკული ნაწილი მიყვება პრაქტიკულად იმ, ასე ვთქვათ, ხაზს, რაც ეხლა მიმოვიხილე ზუსტად. ანუ არის ზოგადი, ასე ვთქვათ, ფრაზები მოცემული ამ ანგარიშში, საქმე ეხება მოსყიდვას, რესურსის გამოყენებას, დაშინებას და შემდეგ, თუმცა საქმეზე რომ მიდგება და ეს კითხეს კიდეც მათ შორის პრესკონფერენციაზე და ჩვენც ვკითხეთ შემდეგ შეხვედრაზე მისის ხელმძღვანელს. აბა რო არის საუბარი ჩაყრაზე, ხო, ბიულეტენების ჩაყრაზე. რამდენი შემთხვევა იყო? იყო 2 შემთხვევა. მეტი არ ყოფილა. ანუ 3111 უბნიდან ასეთი შემთხვევა დაფიქსირდა მხოლოდ 2. ერთთან დაკავშირებით, ანუ უკავშირდებოდა ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, წარმომადგენელს, მაშინვე აღიზრდა საქმე, მაშინვე დაიხურა უბანი, ყისერი იყო ზომები, რაც იქნა მიღებული, მეორე რელოს ბიულეტენები ეჭირა ადამიანს და ნუ იქაც არ მიეცა მას ამის გაკეთების საშუალება, ხო? ანუ საბოლოო ჯამში საქმეზე რომ მიდგება წერია ზოგადი ფრაზა, ეს მრავალჯერადი ხმის მიცემა ჩაღრა ეს შემდეგ, რო ვეკითხებით, მე ამაზეა საუბარი, მოსყიდვაც. იგივე, აბა სად არის მოსყიდვა? აი ასეთი შემთხვევებია, რომ 10 შემთხვევა 1000 უბნიდან დაადგინეს 10 შემთხვევა, სადაც ვიღაცას ფული მიცა, ხო მიცა თუ არა ეგეც არ ვიცი. მაგას არ ვარ დარწმუნებული, 1000 ინტრიგანი იყო ჩართული საარჩევნო პროცესებში, მაგრამ დავუშვათ რომ მიცა, ანუ 10 შემთხვევა დაინახა დამკვირვებელმა, სხვადასხვა დამკვირვებელმა, რომ ვიღაცას აძლევდა ფულს. აქ დადგენილი კი არ აქვს სადმე რომ ვინმე მოისყიდა. რა მიზნით გადაცა დავუშვათ თანხა თუ თანხა იქნა გადაცემული და შემდეგ, ხო? არაფერი არაა დადგენილი, მაგრამ თავარი ხო თვითონ ციფრებია. 10 შემთხვევა სავარაუდო მოსყიდვის 1000 უბანზე, სადაც მივიდა 700.000 ამორჩეველი. ეს ხო ყველაფერზე მეტყოლებს, ეს მეტყოლებს იმაზე, რომ არავითარი არც სისტემური და არც მეტნაკლებად არსებითი პრობლემა ამორჩეველის მოსყიდვის კუთხით არ არსებობდა და იგივე ხება ყველაფერს ხმის მფარველობასაც და ასე შემდეგ. ანუ თავისივე დასკვნით ისვედი რეალურად ადასტურებს იმას, რომ არავითარი არათუ არსებითი მეტნაკლებად ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი პრობლემა არ ქონია ამ არჩევნებს. ახლა ერთი არგუმენტი აქვს ოპოზიციას ევთო ოდირის სადამკვირვებლო მისიასთან დაკავშირებით, რომ არ უთქვამს მისიას თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ეს რამდენად ადეკვატურია ეს მოლოდინი, რომ ეს შეფასება უნდა გააკეთოს ევთო ოდირის საერთაშორისო ევთო ოდირის ბოლოდროინდელი პრაქტიკა არის ზუსტად ასეთი. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ასევე სხვა ქვეყნების ანგარიშები და ამ ტერმინოლოგიას საერთოდ აღარ იყენებს, ხშირად ხდება ხოლმე ეს ტერმინოლოგია სპეკულაციისაგან და ამიტომ ერიდება ევთო ოდირი ბოლო პერიოდის განმავლობაში ამ ტერმინოლოგიის გამოყენებას. ახლა პირიქით არ გამოყენება გახდა სპეკულაციის საგანი, თავი არის საერთო შინაარსი ევთო ოდირის დასკვნის და საერთო შინაარსი არის პოზიტიური, როცა პრესკონფერენცია ჩატარდა რეალურად არჩევნების ლეგიტიმურობაზე პირდაპირ საუბრობდნენ პრესკონფერენციის მონაწილეები, თან არა მარტო ევთო ოდირი, პირდაპირ ისინი საუბრობდნენ არჩეულ ხელისუფლებაზე, გუშინ არჩეულ ხელისუფლებაზე, რაც პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ არჩევნების ლეგიტიმურობა აღიარებულ იქნა საერთაშორისო დამკვირვებლების მიერ და არავის არ გაუპროტესტებია იმ პრესკონფერენციის დროს ეს განცხადებები. ანუ იქ მოხდა რეალურად ყველა სადამკვირვებლო მისიის მიერ არჩევნების ლეგიტიმურობის აღიარება. ნუ რაც არ მოეწონათ, მე ვაგვირდებოდი სხვადასხვა ტელევიზიის მხრიდან ამის გაშუქებას, ოპოზიციურმა არხებმა შუაში გაწყვეტეს ამ პრესკონფერენციის გაშუქება, იმიტომ რომ უკმაყოფილო დარჩნენ იმ განცხადებებით, რომლებიც გააკეთეს საერთაშორისო დამკვირვებლებმა. ასევე გახსოვთ ოპოზიციის წარმომადგენლების უხეში თავდასხმა განსაკუთრებით ევთო ოდირზე, ისინი პირდაპირ აცხადებდნენ, რომ ევთო ოდირის დასკვნას მათთვის არავითარი ფასი არ ქონდა, ხო? მანამდე ჩვენ გვიმტკიცებდნენ, რომ რასაც ევროპიდან გავიგებდნით, ყველაფერი უნდა მიგვიღო როგორც რაღაცა ბიბლია. ეხლა ისინი დაუპირისპირდნენ ევთო ოდირს. ნუ ეს არის საერთაშორისო არჩევნების შეფასებისას, რა თქმა უნდა, სახელმძღვანელო დოკუმენტი ეს უნდა იყოს საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის დასკვნა, მაგრამ ასევე ალბათ არანაკლებ მნიშვნელოვანია ის თუ რა შეფასებები გამოთქვეს ბრიუსელში და ვაშინგტონში, სადაც ითხოვენ გამოძიებას. ეს გამოძიება მათივე პოზიციიდან გამომდინარე უნდა ჩაატაროს ადგილობრივმა ხელისუფლებამ. ხო, ესეც ითქვა ცალსახად. ხო, მოით გამოძიების საკითხზე გადავიდეთ. გამოძიებას რაც შეეხება, ცესკომ გააკეთა მნიშვნელოვანი
განცხადება, რასაც მეორე დღეს უპასუხა პროკურატურამ და რეალურად გამოძიება დაიწყო. და ამ პირობებში ისევ და ისევ ის ადამიანები, რომლებიც ბიბლიად განიხილავენ ნებისმიერ ევროპულ განცხადებას, ამერიკულ განცხადებას, არ თანამშრომლებენ გამოძიებასთან. ანუ მოგვიწოდა ამერიკის პრეზიდენტმა, მოგვიწოდა ბორელმა გამოძიების დაწყება და პირდაპირ მოუწოდეს შემდეგ მაგალითად სალომე ზურაბიშვილის თანამშრომლობა გამოძიებასთან, თუმცა ახლა მათთვის არაფერს არ ნიშნავს არც ბაიდენის და არც ბორელის განცხადებები და პირდაპირ ამბობენ ეს ადამიანები, რომ არ აპირებენ გამოძიებასთან თანამშრომლობას. თან, კიდევ ერთხელ უნდა გავიხსენოთ, რომ სალომე ზურაბიშვილი არ არის NGO-s წარმომადგენელი, ხო, მას აქვს სხვა პასუხისმგებლობა, როდესაც თანამდებობის პირი, სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირი სახელმწიფო სისტემას დებს პრაქტიკულად უმძიმეს ბრალს, რა თქმა უნდა, მას აქვს განსაკუთრებული პასუხისმგებლობა შესაბამისი ინფორმაცია მიაწოდოს სხვა კონსტიტუციურ ორგანოს, როგორიც არის საქართველოს პროკურატურა. როცა ამას არ აკეთებს, აქ უკვე გვაქვს უთხარი მტკიცებულება იმისა, რომ სინამდვილეში არაფერი აქვს სათქმელი გამოძიებისთვის სალომე ზურაბიშვილს. ეს არის იმედგაცრუებული, ეს ემზადებოდა 6 წლიანი ვადით პრეზიდენტის თანამდებობაზე დარჩენისთვის, თუმცა გაუცრუდა იმედები და ახლა ხავს იჭიდება გამდინარე რომ ზურაბიშვილის კრიტიკა გამოწვევა. ეს არის გამებისთვის ბრძოლა, ეს არის გამისთვის ბრძოლა სალომე ზურაბიშვილის მხრიდან, ოპოზიციონერების მხრიდან, მათ სხვა სკამების მოლოდინი ჰქონდათ და რეალურად ეს იმედები გაუცრუდათ. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ხავს იჭიდებიან, თუმცა რესურსი რეალურად აქვთ ნულოვანი. თქვენი ოპონენტების განცხადებებში გაიჟღერა მაგალითად ადამიანელი არჩევნების თემა, მაგრამ ერთხელ რომ საერთაშორისო საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ უნდა ჩატარდეს, გაიჟღერა საერთაშორისო გამოძიების საკითხმა და ასე შემდეგ. რა გზით მიდის ხელისუფლება? ერთია რა გზით მიდის ოპოზიცია და როგორც ჩანს მომაკვირას და ანონსებენ გეგმებს დღეს არ შედგა ეს ანონსი. როგორ მიდის ხელისუფლება უკვე რა არის თქვენი სამოქმედო გეგმა? პირველი პრინციპი არის ის, რომ ჩვენ ვართ აბსოლუტურად ღია. ვისაც რაც უნდა ის გადაამოწმოს. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები უძღვებოდნენ შესაბამის პროცესებს. ეს არის სახელმწიფო, ყველა უნდა შეეგუოს იმას, რომ საქართველოს არის სახელმწიფო, მას აქვს ოფიციალური ინსტიტუტები და მათ შორის გამოძიებაზე, შემოწმებაზე, გადამოწმებაზე ამ ქვეყანაში არიან პასუხისმგებელი შესაბამისი ინსტიტუტები. მე ასევე მინდა შეგახსენოთ, წინა პარლამენტში ჩვენ შევქმნით საპარლამენტო საგამოძიებო კომისია. მოვიწვიეთ ყველა პარტია, ყველა NGO, ყველამ განაცხადა უარი მონაწილეობას. იქაც რა მოხდა? სინამდვილეში ყველაფერი იცოდა, რომ არჩევნები ჩატარდა სუფთად და რა თქმა უნდა, ამის აღიარება უფრო კაფეოდ მოუწევდათ საგამოძიებო კომისიაში ასე ვთქვათ, ჩართულობის პირობებში და ამიტომ არიდეს თავი. ეხლა პირდაპირ აცხადებს, გვარამი აცხადებდა, რომ ჩვენ არ უნდა შევყვეთ ამაში მართულ პარტიას, ეს არის მათი ველი და ახლობით ასეთ რამეს ამბობდა, ამ პროცედურებში არ უნდა შევიდეთ. რატომ? იმიტომ რომ სინამდვილეში იციან, რომ ყველაფერი არის აბსოლუტურად სუფთა. უფრო მეტიც უბნები არ უნდა გავხსნათ, კარაფესიები არ უნდა გადავუმოწმოთ. ამას ამბობდა პირდაპირ, ხო? თუ რამეს ეძებ იმ სიებში და იმ უბნებში, რატო არ გინდა ყველაფრის გახსნა? იმიტომ არ გინდა, რომ ძალიან კარგად იცი, რაც დაგხვდება აბსოლუტურად სუფთა არჩევნები. ამიტომ ერიდებიან, რა თქმა უნდა, ასეთ რამეს, ხო? ანუ ტყუილში არ უნდა საკუთარი თავი ამხედროს. თქვენი ოპონენტების მთავარი დაპირება, რაც იყო წინა საარჩევნო და ახლა რითაც აპელირებენ, ეს არის ქვეყნის ევროპული მომავალი. ჩვენ ნახეთ ევროკავშირის ელჩის განცხადება, ნოემბრის თვე დატვირთული იქნება იმ თვალსაზრისით, რომ არაერთი შეკრება როგორც მინისტრების დონეზე, ასევე ევროპული საბჭოს და უმაღლესი ხელისუფალთა შეკრებას გულისხმობ, საქართველოსთან ურთიერთობები შეჩერებულია გითხრა ელჩმა. როგორ წარმოგიდგენიათ უკვე ამ პროცესის დაძვრა, მით უმეტეს რომ ერთ-ერთი პირობა, რაც ჩვენ მოვისმინეთ ყველა განცხადებაში, არის გამჭვირვალობის კანონის გაუქმება. გეგმავთ ამ მიმართულებით გადახედვას, თუნდაც გადავადებას კანონის მოქმედების? ჩვენ რეალურად სულ უფრო მეტად ვახლოვდებით ურთიერთობების გადატვირთვას. ჩვენი არჩევნები უკვე ჩატარდა, მალე შეკრიბება პარლამენტი, ჩამოყალიბდება მთავრობა, ასევე მალე დასრულდება ამერიკის შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო არჩევნები. ასევე ვფიქრობთ, რომ უკრაინაში ომი იმაზე ადრე დასრულდება, ვიდრე შეიძლებოდა ყოფილიყო ნაკლებად ოპტიმისტური პროგნოზი. სავსებით რეალურია უკვე იანვარ-თებერვალში ამ ომის დასრულება. და როგორც კი ეს ყველაფერი მორჩება და დასრულდება რამდენიმე თვეში, მაშინვე ყისიერად და ძალიან სწრაფად გადაიდურთება ურთიერთობები. შეიცვლება ინტერესები და გადაიდურთება ურთიერთობები. აქედან გამომდინარე არის რაღაც 2-3 თვე,
მოსასწრელი, თუმცა ნიშნები მე მგონია რომ უფრო ადრეც გამოჩნდება გადატვირთვის ნიშნები, მაგრამ რაც შეეხება თვისებრივ გადატვირთვას, მე ვფიქრობ რომ ეს ყველაფერი უკვე ინტენსიურად დაიწყება მომავალი წლის პირველი კვარტალიდან. შესაბამისად ასეთი რაღაცები არის დროებითი, ყველამ ძალიან კარგად იცის რომ ჩვენ ვუსწრებთ კანდიდატ ქვეყნებს, თვითონვე აღიარეს გამოქვეყნეს შეფასება, ქულებით თუ გავყვებით, მოლდოვას მნიშვნელოვნად უსწრებთ, მაგალითად ბოსნიასაც მნიშვნელოვნად უსწრებთ. რაც შეეხება უკრაინას, უკრაინა რაღაცებში გვისწრებს, გაუგებარი ენერგეტიკის სფეროში, მაგალითად გვისწრებს უკრაინა, რა იგულისხმება ამაში, თუ ჩაუღრმავდებით, არ ვიცი, მაგრამ რეალურად ამ ომმა უკრაინას გაუნადგურა გენერაციის ზუსტად ნახევარი. ანუ რასაც გამოიმუშავებდა უკრაინის ელექტროენერგიის სისტემა, ზუსტად იმის ნახევარი გაუნადგურა ომმა. არ ვიცი, შეიძლება რაღაცები ტექნიკური მახასიათებლებით უფრო მეტად არის ახლოს ევროკავშირთან უკრაინა, მაგრამ რაც შეეხება ზოგადად ამ სფეროს, სხვა სფეროებს, ცადა დედამიწაა ის მონაცემები, რაც ჩვენ გვაქვს და რაც აქვს სხვა კანდიდატ ქვეყნებს. რეალურად ყველაფერი იცის. იქნება ეს დემოკრატია, ადამიანის უფლებები, არჩევნები. თქვენ ნახეთ რა არჩევნები ჩადარდა მოლდოვაში, ხო, მძიმესი არჩევნები, უკრაინაში საერთოდ აღარ დარდება არჩევნები, პარტიებს გრძალავენ ერთმანეთის მიყოლებით, ტელევიზიები, დამოუკიდებელი ტელევიზიები საერთოდ არ დატოვეს. მოლდოვაში არის საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი და საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხი. პირდაპირ უწერია ეთოდირს ანგარიში, რომ თლიანად ხელისუფლების სასარგებლო პროპაგანდით იყო საარჩევნოდ, მათ შორის დაკავებული ეს ორი არხი. აღარ არსებობს დამოუკიდებელი ტელევიზიები. ანუ დაახლოებით დემოკრატიის კუთხით, მედია პლურალიზმის კუთხით, რა მდგომარეობაც ჰქონდა ჩვენ 2012 წლამდე, დაახლოებით იგივე ვითარებაა მოლდოვაში და უკრაინაში. იქ ომით შეფასებებში ჩვენ პირიქით მოვისმინეთ, გულისხმობ რომ ბორელის და დამოუკიდებელი ტელევიზია არ არის, მაგრამ იქ უგეთეს მედია პლურალიზმია. ასე ვთქვათ, ეს რაღაცები შეიძლება ითქვას. ან პარტიებს გრძალავენ, მაგრამ იქ უკეთესი პოლიტიკური პლურალიზმია, ოპოზიციონერი არ დატოვეს პრაქტიკულად პარლამენტში, ესე წაიყვანეს პროცესები, მაგრამ იქ მეტია პოლიტიკური პლურალიზმი. არჩევნებიც ნახეთ რა მოხდა, ათასი უბედურება და იქ კარგი არჩევნები ჩატარდა და ჩვენთან არ ვიცით კარგი არჩევნები ჩატარდა თუ არა. ეს რა თქმა უნდა არის უსამართლო მიდგომა და იგივე ეხება რა თქმა უნდა ევროინტეგრაციის საკითხების შეფასებასაც. რეალურად ყველა პარამეტრი თუ არ ერთი თავით და 10 თავით მაღლა ყველა კანდიდატ ქვეყანაზე, მაგრამ ფორმალურად ნახევარი ნაბიჯით უკან ვართ ჩვენ მოლდოვაზე, უკრაინაზე, ბოსნიაზე და ასე შემდეგ. ეს არის უსამართლობა, თუმცა კიდევ ერთხელ ვეთქვი, რომ მომავალი წლიდან ურთიერთობები გადაიტვირთება და ვფიქრობ, რომ სამართლიანობაც სრულად აღდგება. არჩევნების შეფასების მომენტში სწორედ ევროკავშირი როგორც პირობას აყენებს აი ორი კანონის საკითხს გამჭვირვალობა და ოჯახური ღირებულებების და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ. საერთოდ რამდენად ადეკვატურია აი ეს საკითხის დაყენება, როდესაც არჩევნების შეფასებას აკეთებ და ამ დროს ლაპარაკობს სხვა შინაარსის კანონებზე და ეს როგორც პირობა ასე უნდა აღვიქვათ ჩვენ რომ კავშირშია ლეგიტიმაცია არჩევნების? არ ვიცი, ახლა რაც შეეხება ოჯახურ ფასეულობებს, თქვენიც დრას ეხება ეს კანონი ეხება მხოლოდ და მხოლოდ პროპაგანდის შეზღუდვას. ადამიანის უფლებები არის უმაღლეს დონეზე დაცული ჩვენს ქვეყანაში, არავის პირად ცხოვრებაში არ იჭრება და ჩვენ ხმამაღლა ვაცხადებთ იმას, რომ არავის განსასჯელი არ არის, არავის პირად ცხოვრება, არ ცხოვრების ეს და ეს შემდეგ, არასდროს არ ყოფილა ადამიანის უფლებები დაცული ისე როგორც არის დღეს ჩვენს ქვეყანაში. აქ ერთ-ერთი საუბარია პროპაგანდის აკრძალვაზე. მეტი არაფერზე ამ კანონში როცა ვიღაცა ამბობს, რომ ეს კანონი არ არის კარგი, მაშინ უნდა დაასაბუთოს რა არ მოწოთ ამ კანონში. ერთ-ერთი რამეზია საუბარი, რომ მართლა პირდაპირ წერია ეს. რაც ასე აღარ არის სხვათა შორის ბევრ ქვეყანაში. ხშირად ამას რაღაცა ისე საუბრობენ ხოლმე დაცინვით და ირონიით ამ საკითხზე. დედა, მამა და თითქოს ეს ჩვეულებრივი მოვლენა ისევ. ევროპის ქვეყნებია სტრასბურგის პრაქტიკა არსებობს კიდე საკმაოდ პრობლემური ამასთან დაკავშირებით. ანუ ევროპაში არის ეს ტენდენცია, რომ დედა შეიძლება აღარ ერქვას და მამა შეიძლება აღარ ერქვას. კონკრეტულ სახელმწიფოებში შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებებია განხორციელებული ამასთან დაკავშირებით, რომ დედა შეიძლება არ ერქვას დედა და მამა შეიძლება არ ერქვას მამა. და ამ კანონის წერია ერთადერთი რამ, რომ არ გვინდა ეს პროპაგანდა, დედას ერქვას დედა, მამას ერქვას მამა და თურმე ეს კანონი არ ვარგა. რა ვიცი, დაგვისაბუთონ მაშინ რატომ არ ვარგა ეს კანონი? ეს ერთი საკითხი. რაც შეეხება გამჭვირვალობას,
აქაც აი ჭირდება ჩვენ გარკვეული დასაბუთება, ხო, ჩვენ ხა ემოციური ფონი აღარ არის, მაშინ ემოციური ფონზე ადვილად მოატყვეს ადამიანები, განსაკუთრებით ახალგაზრდების ნაწილი. ეხა აღარ არის ეს ემოციური ფონი და კიდევ ერთხელ თავაზობ ყოველას ვიმშილოთ ამ საკითხთან დაკავშირებით, ხო? ჩვენ ვამტკიცებთ ერთ რამეს. უცხოური დაფინანსება საქართველოში გამოიყენება პოლიტიკური მიზნებისთვის, მათ შორის ამ არჩევნებზე დაფიქსირდა უპრეცედენტო გარეჩარევა და მათ შორის უცხოური ფულით გარეჩარევა. აქცია, ერთადერთი ასე ვთქვათ, აქცია, სახალხო აქცია, რაც სადეს არ გამოვიდათ, მაგრამ სადეს სახალხო აქციის მოწყობა ოპოზიციის, ასე ვთქვათ, ეგიდით. იყო დაფინანსებული ეს შეკრება NGO-ების მიერ, მათ მიტანილი იყო სცენა, მათი ორგანიზებული იყო ყველაფერი. წარმოიდგინეთ, რომ უცხოური დაფინანსებით საქართველოში ჩატარდა ოპოზიციის წინასაარჩევნო აქცია არჩევნებამდე 6 დღით ადრე. ამაზე გვაქვს საუბარი, უნდა იყოს თუ არა ეს გამჭვირვალე, როცა პოლიტიკას აფინანსებენ გარედან, თან რადიკალურ ოპოზიციურ ძალებს როცა აფინანსებენ გარედან. სხვა საკითხებიც იყო, ხო? ანუ იყო უცხოური ფული, რომლის საშუალებითაც სტრატეგიული ეკონომიკური პროექტების დაბლოკვის მცდელობა იყო და არა მარტო მცდელობა, ზოგიერთ შემთხვევაში წარმატებითაც დაბლოკეს სტრატეგიული ეკონომიკური პროექტები. ეკლესიის წინააღმდეგ თავდასხმები, რაც ფინანსდება უცხოური ფულით და შემდეგ აღარ ჩამოყვები ყველაფერს. და ერთი მნიშვნელოვანი საკითხია კიდე ლიბერალური ფაშიზმი. თქვენ ხედავთ რა ხდება საზოგადოებაში, როგორც ცდილობენ ერთმანეთს დაუპირისპირონ საზოგადოების წარმომადგენლები. ქართველი დაუპირისპირონ ქართველს, ამ ქვეყნის მოქალაქე დაუპირისპირონ ამ ქვეყნის მოქალაქეს. არიან ადამიანები, რომლებიც არაფერს არ ერიდებიან. მათ შორის არიან ადამიანები, რომლებსაც განსაკუთრებული დამსახურება აქვს ამ ქვეყნის წინაშე და მათ მიმართაც შეიძლება რომ აღვირახსნილი ბულინგის კამპანია დაიწყოს, ხო? ფეხბურთელი იქნება, ეს ოლიმპიური ჩემპიონი იქნება თუ მუსიკოსი იქნება თუ სხვა კულტურის სფეროს წარმომადგენელი და ასე შემდეგ, ხო? ნუ პოლიტიკოსებზე აღარაფერია სასაუბრო, ხო? მე კიდევ ერთხელ გავიხსენებ რობერტ ფიცოს 10 წუთიანი ვიდეოა მას შემდეგ რაც ის გადარჩა ამ ტერორისტული აქტის შემდეგ მან ჩაწერა 10 წუთიანი ვიდეო სადაც აღწერს ამ ლიბერალური ფაშიზმის გამოვლინებებს სლოვაკეთში. ერთ-ერთი რაც უნდა გააკეთო ამ 10 წუთიან ვიდეოში უნდა იყოს სიტყვა სლოვაკეთი და ამის მაგერად უნდა ჩასვა სიტყვა საქართველო განსხვავებას ვერ იპოვით. რატომ იქაც უცხოური დაფინანსებით ხდება ლიბერალური ფაშიზმის წახალისება, მხარდაჭერა და ზუსტად იგივე ხდება სიძულვილის დათესვა საზოგადოებაში, რადიკალიზმის დათესვა საზოგადოებაში, პოლიტიკაში. არ შეიძლება ამაზე უცხოური ფული იხარჯებოდეს და თან ეს ყველაფერი იყოს ბუნდოვანი და გაუმჭვირვალე. ამაზე გვაქვს საუბარი. მაშინ შეეშვან თუ გთხოვენ ამ კანონის გაუქმებას, მაშინ შეეშვან სიძულვილის დათესვას ამ ქვეყანაში უცხოური დაფინანსებით, შეეშვან რადიკალიზმის დათესვას, შეეშვან ბულინგის წახალისებას ამ ფულით და შეეშვან რადიკალური ოპოზიციის პოლიტიკურ დაფინანსებას. რატომ გითხულობ, რომ ოპოზიციური პარტიები სანამ ეს კრიტიკული განცხადებები არსებობს, ამბობენ, რომ არჩევნების ლეგიტიმაციას არ აღიარებენ, შესაბამისად ისინი პარლამენტში არ შევლენ, როგორ წარმოგიდგენიათ ნოემბრის თვე, როცა პარლამენტის პირველი სხდომა გაიხსნება, სად იქნება ოპოზიცია? მე არ ვიცი, მე არ მინდა ამ თემაზე, ასე ვთქვათ, წინასწარი პროგნოზების გაკეთება, თუმცა ინტერესი დაკარგა ამ საკითხმა, შემოვლენ, არ შემოვლენ, ეს არის მათი გადასაწყვეტი. იმას ვეღარ გაიმეორებენ, რაც მოხდა 4 წლის წინ. ის რომ ჩვენ რაღაცა მაშინ მოლაპარაკებები დავიწყეთ, რაღაც პოლიტიკურ შეთანხმებას ხელი მოვაწერეთ, კონსტიტუციური ჩარჩოებიდან გავედით, მაშინვე ვთქვით, რომ ეს ყველაფერი არავითარ შემთხვევაში აღარ გამეორდება. ეს ძალიან კარგად იციან, ძალიან კარგად იციან ოპოზიციის წარმომადგენლებმაც. ამიტომ შემოვლენ, არ შემოვლენ, მათი გადასაწყვეტია. ჩვენ გვაქვს ყველანაირი რესურსი, რომ უმარტივესი ზომები დაუპირისპიროთ მათი საბოტაჟის ნებისმიერ ცდელობას. მათ შორის კონსტიტუცია გვანიჭებს, პარლამენტის რეგლამენტი გვანიჭებს 1000 ინსტრუმენტს იმისათვის, რომ არავითარი ფასი არ კონდეს მათ საბოტაჟს. შესაბამისად, მე მგონია, ესენი თვითონ თუ ვერ მიხვდებიან ტოპტვინები ამ ყველაფერს არიან გარეთ ოპტივნები, რომლებიც ალბათ რჩევას მიცემენ ამასთან დაკავშირებით. მე არ მგონია, რომ მათ დიდხანს სადონ საბოტაჟის წარმოება, იმიტომ რომ ნულოვანი რესურსი აქვთ ამისათვის და ნუ რჩევებსაც მიიღებენ შესაბამისად. ამიტომ მე მგონია, რომ საბოლოო ჯამში
ისინი ბევრად უფრო ადრე მალე შევლენ პარლამენტში, ვიდრე შეიძლება ადამიანმა წარმოიდგინოს. ნუ პირველი შეკრებისას მაინც თუ ელოდებით რაღაც ეს ფიზიკურ წინააღმდეგობას, იმიტომ მართალი გეგმა ის არის, რომ გეგმა ურჩეაბაც იქნება, მაგრამ აქეთ მიდის საქმე, რომ შეეწინააღმდეგონ დეპუტატების შესვლა შენობაში. ხო, ნუ არ ვიცი, მე მგონია, რომ უფრო სხვანაირად წარიმართება პროცესები ამ ერთი თვის განმავლობაში თვითონვე დაინახავენ, რომ რეალურად არის რესურსი არ აქვთ, ეს მალე გამოჩნდება. ძალიან მალე გამოჩნდება, აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ უფრო მშვიდად წავა პროცესები. სხვადასხვა ამის გარანტია შექმნა ქართულმა ხალხმა 1,100,000 ადამიანის ხარდაჭერა არის თავარი. რაც ქნის იმის გარანტიას, ამაზე ბატონ ბიზნესმენშულს ჰქონდა თავის სიტყვაში, ასე ვთქვათ, მინიშნებები, რაც უფრო მაღალი იქნებოდა ქართული ხალხის ხარდაჭერა, მეტ უფრო მშვიდი იქნებოდა ნოემბერი, დეკემბერის ხო წინასწარმეტყველება და ასეც ხდება. სწორედ იმის გამო, რომ ქუძზე კაცი გამოვიდა და მადლობა კიდევ ერთხელ ქართულ საზოგადოებას ხალხს ამისათვის, იმის გამო რომ გამოვიდა ქუძზე კაცი და ჩვენ მივიღეთ 1,100,000 ხმა დაახლოებით 200,000-ით მეტი წინა არჩევნებთან შედარებით, სწორედ ამიტომ არის ეს დღეები უფრო მშვიდი, ვიდრე იყო 4 წლის წინ. და მე ვფიქრობ, რომ ასეთივე ბევრად უფრო მშვიდი იქნება ნოემბერ-დეკემბერი 4 წლის წინანდელ ნოემბერ-დეკემბერთან შედარებით. რესურსი არ აქვთ. არავითარი ამ ადამიანებს შვიდად წარიმართება ეს პროცესები და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე შემოვლენ ეს ადამიანები პარლამენტში. საინტერესოა, აი ახალ წლამდე მაინც პარლამენტის დღის წესრიგი რა იქნება, იმიტომ მთელი რიგი საკითხებია, რაც უნდა მოესწროს. კი, ნუ ბიუჯეტი არის თავარი საკითხი. ჩვენ ვაპირებთ ჩვენი საარჩევნო პროგრამის შესაბამისად ბიუჯეტის გადახედვას და ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც განიხილავს პარლამენტი იქნება, რა თქმა უნდა, 2025 წლის ბიუჯეტი, სადაც აისახება მთელი რიგი ასე ვთქვათ თემები, რასაც ჩვენ გვქონდა საუბარი საარჩევნო პროგრამაში, რომელთა მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე მომავალ წელს ასე ვთქვათ გახდება აქტუალური, ну მთავრობის დამტკიცება მოხდება და ეს შემდეგ, ხო? ანუ არსებითად ასეთი ტიპის საკითხებზე მოუწევს პარლამენტს მსჯელობა ნოემბრის ბოლოდან დეკემბრის შუა რიცხვებამდე, ну ბევრი დრო არც არის წლის ბოლომდე, ну საბოლოო ჯამში ბიუჯეტის მიღება იქნება მთავარი საკითხი, რასაც განიხილავს პარლამენტი. და არაჩელიების შეგვიძებ ასე. გასაგებია, მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას საინტერესო ინტერვიუსთვის, ჩვენ კი გემშვიდობებით. მადლობა რომ გვიყურებთ.